საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი 47 საარჩევნო ოლქში ნინო ონიანი ამომრჩეველთან შეხვედრებს აქტიურად განაგრძობს. კანდიდატი ამჯერად ნიკიას ქუჩის მოსახლეობა შეხვდა. მან ამომრჩეველს პატრიოტთა ალიანსის სამოქმედო გეგმა და ის პრიორიტეტები გააცნო, რომელსაც გამარჯვების შემთხვევაში თავად განახორციელებს. ნინო ონიანი მხარს უჭერს ქუთაისში პარლამენტს და ქალაქის როგორც რეგიონის ტურისტულ ცენტრად ქცევას. მოვისმინე მათი წინადადებები, არა მხოლოდ პრობლემები, აქ უკვე აღარ არის იმაზე, რა თქმა უნდა, პრობლემებს ყველგან ყველაობაში ერთი და იგივეს ვაწყდებით, დაწყებული ინფრასტრუქტურული პრობლემებიდან, ჯანდაცვის პრობლემები, ახლა ორი შემთხვევა მოვისმინეთ, პატარა მცირეწლოვან ბავშვებთან დაკავშირებით, აუცილებლად მოვიძებთ ამ ინფორმაციას და ჩემი მთავარი ბერკეტი, მე ეს 52000 ამომრჩეველია, რომელმაც მე ხმა უნდა მომცეს. ბერკეტი მთავარი არის ჩემი კეთილგანწყობა მათ მიმართ და ჩემი უდიდესი პასუხისმგებლობა მათ მიმართ. ისინი მე გამომიცხანდებენ ნდობას და მე როგორ შემიძლია მათ უღალატო. ეს ნამდვილად წარმოუდგენელია. ვაყოფილი ვარ ყველანაირად ამ ადამიანის, ამ პარტიის. მე მხარს უჭერ ნინო ონიანს და დიდი სურვილი მაქვს და მინდა რომ ნახო პარლამენტში. ნინო ონიანს მხარს უჭერ, საერთოდ პატრიოტთა ალიანსი ძალიან მაგარი პარტია არის. მე მჯერა პატრიოტთა ალიანსის და ნინო ონიანის ყველა დაპირების და ვიცი რომ ესეთი ადამიანი არის და ესეთი ოჯახის ადამიანი არის რომ ყველაფერს გააკეთებს ასას გვირდება აბსოლუტურად და 100%-ით. რა უნდა საქართველოსი გვაკლია ესეთ მცირესობა გენდერული თანასწორობა პარლამენტში უნდა იყოს აუცილებლად და რა ვიცი მე მგონი გავიმარჯვებთ რომ ასე თან ეს პარტია ესე გამოიჩევა იმით რომ ესეთი ხალი ანუ კანდიდატები წარადგინოს პარლამენტში ქალის აზროვნება და მამაკაცის აზროვნება განსხვავდება ერთმანეთთან და ქალი არ არის იმდენად დამთხმობი როგორც მამაკაცი და ამიტომ ძალიან მაგარი ადამიანი არის ნინო ონიანი და მე მჯერა რომ ის ყველაფერს გააკეთებს